საქართველოს შემოდგომაზე უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი, რადგან ქვეყანა მამისთვის ყველაფერი გააკეთა. ეს უნგრეთის საგარეო საქმეთა მინისტრის გზავნილია პიტერ სიარტომ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრთან ერთობლივ პრესკონფერენციაზე. ისიც თქვა, რომ უნგრეთი ევროკავშირისაგან პოლიტიკურ ვალდებულებას მოითხოვს. ჩვენ ვაფასებთ უნგრეთისა და პირადად მინისტრის აქტიურ მხარდაჭერას, რაც ამ გადამწყვეტ პერიოდში ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ევროპისკენ საქართველოს სწრაფვა არასდროს ყოფილა უფრო ძლიერი, ვიდრე დღეს არის. სრულად ვაცნობიერებთ, რომ ევროკავშირში გაწევრიანება გრძელვადიან ვალდებულებებთან და პასუხისმგებლობასთანაა დაკავშირებული. ეს ხანგრძლივი, მაგრამ შედეგზე ორიენტირებული პროცესია. საქართველომ გამოავლინა მტკიცენება, შეასრულოს ნაკისრი ვალდებულებები და გახდეს ევროკავშირის წევრი. საქართველო იმსახურებს კანდიდატის სტატუსის მიღებას, რათა განაგრძოს გზა გაწევრიანების მომდევნო ეტაპზე გადასასვლელად. დარწმუნებული ვართ, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერები წელს კიდევ ერთ ისტორიულ გადაწყვეტილებას მიიღებენ და საქართველოს კანდიდატის სტატუსს მიანიჭებენ. ასევე იმედი გვაქვს, რომ მიიღება გადაწყვეტილება უკრაინასა და მოლდოვასთან ერთად, საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკებების დაწყებასთან დაკავშირებით. ეს გადაწყვეტილებები განსაზღვრავს ჩვენი ქვეყნის მტკიცე კავშირს ევროკავშირთან. დარწმუნებულები ვართ, რომ ამ გზაზე უნგრეთი მომავალშიც საქართველოს გვერდით იდგება. ჩვენ დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ კავკასიის რეგიონთან თანამშრომლობას, რისი დასტურიცაა ის ფაქტი, რომ 11-12 ოქტომბერს თბილისში საქართველოსა და უნგრეთის მთავრობის წევრების მონაწილეობით ერთობლივი სამიტი გაიმართება. სამიტის ფარგლებში ხელი მოეწერება საინვესტიციო პროგრამას, ასევე სტიპენდიის გახანგრძლივების შესახებ შეთანხმებას. ჩვენ ასევე განვიხილავთ საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსს.